საავამშვიდობის BMG-ს გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღობა გუყურებთ ევროპულოს და გისმენთ ჩვენი პარტნიორადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან 0.42 მიასელი თეთრით გაუფასურდა შესაბამისად. $1 ღირებულებამ 3 ლარი და 20 თეთრი შეადგინა. დღეს ლარი 1.58 მიესელი თეთრით ევროსთანაც გაუფასურდა. 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 76 თეთრია. რაც შეეხება გალტენთა აგარტის პროგნოზს, მათი შეფასებით ლარის კურსი წლის ბოლოსკენ 3.1-3.2 მიათედის ფარგლებში უნდა მერყეობდეს. გალტენთა აგარტის ეკონომისტი ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებაზე საუბრისას განმარტავს, რომ ასე დროს ყურადღება რეგიონში სხვა ვალუტების გაუფასურებასაც უნდა მივაქციოთ. Business Association საშემოსავლო გადასახადის 6 თვით გადავადებას ითხოვს და მიმდინარე კვირაში ამ ინიციატივით მთავრობას მიმართავს, როგორც ჩვენთვისაა ცნობილი. ასოციაცია დეტალებზე ჩამოყალიბებული ჯერ არ არის და ინიციატივის დაყენებასაც, როგორც გაერკვა არჩევნების შემდეგ, უფრო გეგმავენ. ბაგის იდეას სხვა ასოციაციებიც იზიარებენ. ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. ელენე, საღამომშვიდობის. Ეკამ თავრობის ანტიკრიზისული გეგმის შესაბამისად ბიზნესის საშემოსავლო გადასახადისგან 6 თვის განმავლობაში გათავისუფლებულია, თუმცა ეს ვადა კერძო სექტორს 1 ნოემბერს უკვე ეწურება. იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში კრიზისული ფონი არ შეცვლა, საქართველოს ბიზნეს ასოციაცია გეგმავს მომდევნო 6 თვის განმავლობაში საშემოსავლო გადასახადის ბიზნესის საშეხავათო პერიოდის გავრცელების მოთხოვნით მიმართოს უკვე მთავრობას. როგორც ჩვენთან საუბარში ბაგის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ბექხვაძე აცხადებს, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ასოციაციის ფარგლებში სწორედ ახლა მსჯელობენ და მას შემდეგ მიმართავენ მთავრობას ოფიციალური წერილით, რაც არჩევნების პერიოდი ჩაივლის. მაყურებელს შევახსენებ, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით საშემოსავლო გადასახადისგან ბიზნესი 6 თვით არის გათავისუფლებული. უფრო კონკრეტულად, საშემოსავლო გადასახადს არ იხდის დამსაქმებელი 750 ლარის ხელფასის ოდენობაზე და ასევე 1500 ლარამდე ხელფასზე 750 ლარის ოდენობით. აღნიშნული პროგრამის ბიუჯეტი არის 250 მილიონი ლარი. როგორც ჩვენ დღეს ჩავწერეთ სხვა ასოციაციების წარმომადგენლები, ვნახეთ, რომ ბიზნეს ასოციაციის ამ იდეას სხვა ასოციაციებიც უერთდებიან და იზიარებენ. ეს კრიზისი გასრულდა? ანუ ჩვენ კარგად ხედავთ დინამიკას, რომ მატულობს ინფიცირებულთა რაოდენობა. შესაბამისად ჩვენ ხედავთ, რომ ეს გარკვეულ სექტორებს კვლავ და კვლავ შეუქმნის პრობლემებს. ჩვენ ხედავთ, რომ ეკონომიკური კრიზისი კი არ გავიარეთ, არამედ ეკონომიკური კრიზისი შეიძლება ეხლა იწყებოდეს სწორედაც. და აქედან გამომდინარე, რაღაც ეგრეთ წოდებული სამიტიგაციო შესამსუბუქებელი ღონისძიებები, რომელიც შეიძლება არსებობდეს, ერთ-ერთი არის სწორედ ის, რომ ეს 6 თვე გავიარეთ, ნახეთ და კიდევ 6 თვით გაგრძელდეს საშემოსავლო გადასახადის დატოვება კომპანიებთან. ამ თანხა ჩვენ უტოვებთ დამსაქმებელს, ბიზნეს ოპერატორს, იმისათვის რომ სამუშაო ადგილები ასე თუ ისე რაღაცა დონეზე შეინარჩუნოს. ეს არის მიზანი. ყველანაირი საგადახდო ტვირთი ისე გვაწევს ბიზნესის წარმომადგენლებს, მეწარმეებს, როგორც მანამდე პანდემიის დაწყებამდე იქნებოდა. და როდესაც საუბარი არის ეკონომიკის როგორმე გადარჩენაზე, და ძირითადი აქცენტი, რასაც მე უსმენ ამ ბოლო თვეების განმავლობაში და ბოლო პერიოდის განმავლობაში, ასაკურველია ტურიზმზეა გაკეთებული. ჩვენ გვჭირდება დახმარება იმათ, ვინც ტურიზმის დარგს უშუალოდ არ წარმოადგენს. პირიქით, ვინ არჩუნებს სამუშაო ადგილებს, ადამიანებს უნარჩუნებს ხელფასს, და ეს, მე მგონი, ძალიან დიდი წვლილია ამ საერთო კრიზისულ სიტუაციაში ქვეყნისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. ძალიან ცუდი მდგომარეობაა რა მარტო ქვეყანაში, მსოფლიოში. ყველა ქვეყანა ფიქრობს რა შეიძლება რა დახმარება გაუწიოს თავის ბიზნესებს, ამდენად მე მგონი ჯერ კიდევ შორტარი კრიზისიდან გამოვა. საუბარი რას მოახერხებს სახელმწიფო და რას ვერა. ალბათ ექვსი ფიცა უკრაინი იქნება, რომ გაკეთდეს და მე უნდა ეგუშეზე მეც ვერ სახელმწიფო დაგეგმა და ვერ ბიზნესი როგორ განვითარდება მოვლენებთან, ამიტომ ფიქრობ რომ ოპტიმალურია ეს ვადა. ისიც რომ ჰოსპიტალიტი უმსხვილესი სექტორი, ანუ ტურიზმი ჩვენი გაჩერებულია, მას მერე ჯაჭური რეაქციით მიყვება უამრავი სხვა ბიზნესის მომარაგება ჰქონდა გაყიდვები, ყველაფერი შემცირებულია რა თქმა უნდა, ძიმე ფონია ძალიან. მე ვფიქრობ ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესი იქნება, აღდგენა და უკან მოვრუნება იმ საწყის ნიშნულებამდე მინიმუმ 2 წელი დასჭირდება.
მომდევნო 6 თვის განმავლობაში ბიზნესის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება არ არის ერთადერთი მოთხოვნა, რასაც კერძო სექტორი მთავრობისგან ითხოვს. გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტი ჩვენთან საუბარში ამბობს იმასაც, რომ მნიშვნელოვანია შექმნილ კრიზისულ პერიოდში მთავრობამ გადახედოს მიღებულ გადაწყვეტილებას და დააბრუნოს დროებით მაინც ეგრეთ წოდებული ოქროს სია, რომელიც ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებით გასული წლის ივლისში გაუქმდა. გადაღებული თემა გახდა ეს ოქროს სია, როდესაც საბაჟოზე პირდაპირ გაიძულებენ, რომ გადავიხადოთ ეგეს გადასახადით 18%, მაშინ როდესაც ოქროს სიის არსებობამდე იყო გარკვეული კატეგორია კომპანიები, რომელიც ამასთან თავისუფლდებოდნენ და გარკვეული პერიოდი ეძლეოდათ. რა გახდა უკაცრავად? ამაზე ამდენი საუბარი, ამდენი შეხსენება, ამდენი ჩვენი რჩევა მთავრობას, რომ ეს დააბრუნებთ თუნდაც დროებით, თუნდაც 6 თვით და ესეც ლიკვიდურობა ახსენეთ. ეგონ ერთ-ერთი ძალიან სერიოზული დახმარება იქნება ჩვენთვის ამ კუთხით, რომ იმ წუთასვე საბაჟოზე არ გადავიხადოთ ეს გადასახადი, რეალიზაციის შემდეგ განსაკუთრებით იმპორტიორებს ეხება ეს ამბავი, შემდეგ გადავიხადოთ და ეს წესი დავაბრუნოთ. რატომ გახდა ასეთი პრობლემატური ამ წესის აღდგენა და რაღაცა პერიოდით ისე ძალაში შეშვება, ჩვენთვის გაუგებარია. რა შეეხება უშუალოდ პანდემიას და ბიზნესის განწყობებს, დღეს ბიზნეს ასოციაციაში განმარტეს ისიც, რომ არსებული ეპიდ სიტუაციიდან გამომდინარე არსებობს მოლოდინი, რომ სახელმწიფო მიმართავს კვლავ ეკონომიკურ შეზღუდვებს. შესაბამისად, შექმნილ ვითარებაშიც ისინი მნიშვნელოვნად თვლიან, რომ მთავრობას ჰქონდეს აქტიური კომუნიკაცია კერძო სექტორთან, რადგან ბიზნესი იყოს მზად ყველა მოსალოდნელი სცენარისთვის. ბექამ მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. ბიძინა ივანიშვილი და ფონდი ქართუ თბილის იპოდრომის ტერიტორიას გადასცემს, სადაც ცენტრალური პარკი გაშენდება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახკალაძემ დღეს გამართო ბრიფინგზე განაცხადა და პროექტის პრეზენტაცია თბილისის საკრებულოში გამართა. ანუკა ჯოხაძე სიუჟეტი, ვნახოთ თემაზე. თბილისის განაშენიანებულ ნაწილში ერთსულ მოსახლეზე 2.7 კვადრატული მეტრი გამწვანებული არეალი მოდის. ეს მაჩვენებელი კი ზოგიერთი ევროპული ქალაქის შემთხვევაში ბევრად მაღალია და ხშირად ერთსულ მოსახლეზე 25 კვადრატული მეტრიც კი არის. ამ რიცხვების შემდეგ კი რთული შესამჩნევი არ არის, რომ ბეტონებით შემოსაზღვრული ქალაქისთვის გამწვანება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში დგას, იქ სადაც მასშტაბური საქალაქო პარკები უბრალოდ არ არსებობს. 2009 წლიდან კერძო საკუთრებაში არსებული ტერიტორია, რომელსაც ხშირად თბილისის ფილტვებადაც კი ვიხსენიებთ, დამსვენებლების ნაკლებობას წლების განმავლობაში ნამდვილად არ უჩიოდა. აქ ხშირად შეხვდებოდით ადამიანებს, რომლებიც რეკრეაციულ ზონებს მოკლებულები, სხვადასხვა სპორტული სახეობებით იყვნენ დაკავებულები. თუმცა ადგილზე წლების განმავლობაში შესაბამისი საპარკე ინფრასტრუქტურა მაინც არ ეწყობოდა. შესაბამისად, ძველი იპოდრომის ტერიტორიის მიზნობრივი გამოყენება არ ხდებოდა. ბიძინა ივანიშვილისა და ფონდი ქართულ მუნიციპალიტეტს ქალაქის ცენტრში სრულად უსასყიდლოდ გადასცემს ყოფილი იპოდრომის ტერიტორიას. მრავალწლიანი ლოდინის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ 2-3 წელიწადში ამ ტერიტორიაზე ერთ-ერთი მასშტაბური საქალაქო პარკი მოეწყობა. ეს დაპირება თბილისის მერმა გააჟღერა. პროექტს ტერიტორიის მფლობელი ქართუ ჯგუფი განახორციელებს და ის თბილისის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში იქნება. ქართუ ფონდის გამგეობის თავმჯდომარე ნიკოლოს ჩხეტიანი ამბობს, რომ საუბარია რამდენიმე 10 მილიონ ლარზე, რომელსაც პარკის სრულად მშენებლობაში ფონდი ქართუ გადაიხდის. ფონდი ქართუ სრულად 100% დააფინანსებს სამუშაოებს. სამუშაოები დაიწყება ოქტომბერშივე. საკმაოდ შემცირდროებულ ვადებში ვეცდებით დავასრულოთ აღნიშნული პროექტი, თუმცა აქ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ გიგანტური ტერიტორია, მას სერიოზული ძალისხმევა დაჭირდება, საკმაოდ ძვირი პროექტი არის, რამდენიმე 10 მილიონი დაჭდება აუცილებლად. პროექტი ჩართული არის საუკეთესო ჰოლანდიური არქიტექტორებელი, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ლანდშაფტურ არქიტექტურაში ევროპაში. Და ქალაქს შეემატება კიდევ ერთი მწვანე ზონა, რომელიც ქალაქის ცენტრის მაცხოვრებლებს მისცემს შესაძლებლობას ისუთქონ სუფთა ჰაერით. ბიძინა ივანიშვილის კუთვნილმა კომპანიამ ინვესტ კაპიტალმა ძველი იპოდრომის ტერიტორია 2009 წელს შეისყიდა. 2020 წლის ივნისში კი აღნიშნული ფართობი კვლავ გაიყიდა, თუმცა მისი მესაკუთრე არ შეცვლილა და კვლავაც ბიძინა ივანიშვილი დარჩა. ინვესტ კაპიტალმა აღნიშნული ტერიტორია უბრალოდ საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართუს მიჰყიდა. თბილისის მერი ამბობს, რომ საქალაქო პარკის პროექტირების ნაწილი უკვე დასკვნით ფაზაშია. უფრო მეტიც, მისი თქმით, უკვე შერჩეულია კომპანიაც, რომელიც ადგილზე სამშენებლო სამუშაოებს მიმდინარე თვეს დაიწყებს. მომდევნო დღეების განმავლობაში უშუალოდ სამუშაოების დაწყება პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით და მომდევნო, არ ვიცი, ალბათ შეიძლება 2-3 წელი მაქსიმუმ დაჭირდეს ამ პროექტის განხორციელებას მთლიანად
დასრულებისთვის თავისი მწვანე სივრცეებით, ხენარგავებით შერჩეულია სამშენებლო კომპანია თუ ვინ ნაწარმოებს უშუალოდ სამუშაოებს. პროექტი, როგორც გითხარით, პროცესშია, მიმდინარეობს. ფაქტურად პატარა დეტალები არის შესათანხმებელი და უშუალოდ დავიწყებთ სამუშაოებს. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ერთ-ერთი ავტორი მამუკა სალუქვაძე ამბობს, რომ ძველი იპოდრომის ტერიტორიაზე საქალაქო პარკის ინფრასტრუქტურის მოწყობა ქალაქისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მისი თქმით, ამავე პარკის გაშენებას უნდა წამოეწიოს ასევე ისეთი პროექტები, როგორებიცაა თემქის ხევი და დიღმის ჭალები. სალუქვაძის გათვლებით, თუ თბილისის მერია გამწვანების ნაწილში დაანონსებულ მასშტაბურ პროექტებს განახორციელებს, 2030 წლისთვის ერთსულ მოსახლეზე გამწვანების არეალი, რომელიც დღეს საგრძნობლად დაბალია, გაიზრდება და გვექნება შესაძლებლობა საშუალო ევროპულ მაჩვენებელს ცოტათი მაინც მიუახლოვდეთ. ეს იქნება ერთ-ერთი ელემენტი იმ ერთიანი გამწვანებული სისტემისა, რომელიც ქალაქს უნდა გააჩნდეს. იცით თქვენ, რომ ჩვენთან როგორც წესი გამწვანებული ტერიტორიები ერთმანეთისგან მოწყვეტით არის და რაღაც ქუჩები უნდა გადაიარო და გადალახო იმისთვის, რომ ერთი გამწვანებული ტერიტორიიდან მეორეზე მოხდეს. ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება იპოდრომის და მზიურის ერთმანეთთან დაკავშირება, შეიძლება ფეხით სასიარულო იყოს ბილიკები, ფეხით მოსიარულეთათვის, ველოსიპედისტებისათვის, ისე როგორც ჩვენ სხვადასხვა ერთ-ერთ კონცეფციაში, რომელიც მიწათსარგებლობის გეგმაში იყო ჩადებული, შევთავაზეთ ქალაქ თბილისის მერიას. ყველა შემთხვევაში ძალიან კარგია, მე არ ვიცი საჩუქარი ახლა საარჩევნო თარიღს ახალწულოთ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს დადებითი მოვლენა არის ქალაქისთვის, ჩვენ ასე უნდა შევხედოთ ამას. დღეს ძველი იპოდრომის ტერიტორია რეკრეაციულ სტატუსს ატარებს, სადაც საპარკე ინფრასტრუქტურა წესით 2-3 წელიწადში მზადუნდა იყოს. რეკრეაციული სტატუსი აქვს იპოდრომთან არსებულ ძველი კორტების ტერიტორიასაც, რომელიც კერძო მესაკუთრისგან თბილისის მერიამ გამოისყიდა. გამოაცხადა აუქციონით, თუმცა ტერიტორიის შესყიდვის მსურველი ამ დრომდე არ გამოჩენილა. შესაბამისად, საქალაქო პარკისგან განსხვავებით ძველი კორტების ტერიტორიის ბედი ამ დრომდე უცნობია. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ფასიანი ქაღალდების გამოშვებას გეგმავს. სახელმწიფო კომპანია, რომელიც რეაბილიტაციის პროცესში იმყოფება, ემზადება კაპიტალის ბაზრის მონაწილე გახდეს. ელექტროსისტემაში იცვლილებები სახელმწიფო კომპანიების რეფორმის ფარგლებში მიმდინარეობს, სადაც ელექტროსისტემა, ასე ვთქვათ, საპილოტე პროექტად მოიაზრება. სალომე მეცხვარიშვილი მუშაობს თემაზე, რომელიც მეტი ინფორმაციას მოგაწვდის. სალომე, საღამოს. იაკბეკა, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა დამატებითი თანხების მოზიდვას გეგმავს და ამჯერად ეს არა სახელმწიფო დაფინანსება, არამედ ობლიგაციების გამოშვება ან აქციების გასხვისება იქნება. სახელმწიფო კომპანიამ სექტემბერში ინტერესა გამოხატვა გამოაცხადა, რომელიც კაპიტალის ბაზრებთან ელექტროსისტემის წვდომისა და კომერციული დაფინანსების მოპოვების მიზნით ფინანსური და იურიდიული საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვას ითვალისწინებდა. ხელშეკრულებაში აღნიშნულია, რომ უნდა მომზადდეს დოკუმენტაცია და ანალიზი, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემა მოიპოვოს საკრედიტო რეიტინგი და გამოუშვას პირველი საერთაშორისო ბონდი. სპეციალისტები დაგეგმილ ცვლილებებშიც უც ვერაფერს ხედავენ. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ვეფხაძე ამბობს, რომ მსგავსი სახელმწიფო კომპანიების პრივატიზება, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს, და პოლიტიკური შიშები, რომ ვინმე სახელმწიფო ელექტროსისტემას არაკეთილ სინდისირად გამოიყენებს, მინიმალურია. ლევან ვეფხაძე თელასის მაგალითი მოყავს და ამბობს, რომ ამ შემთხვევაში წლებია არანაირი საფრთხე არ შექმნია ქართულ ელექტროსისტემას, რომლის დიდ ნაწილსაც რუსი მფლობელი ყავს. მისივე თქმით, კიდევ არსებობს შიში, რომ გასხვისების შემთხვევაში ტარიფები შეიძლება გაიზარდოს. თუ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ შეინარჩუნოს ეს ბიზნეს აქტივები, იმიტომ რომ ფასი ზემოთ არ წავიდეს, ეს არის ძალიან დროებითი. იმიტომ რომ ხვალდა ზეგ ეს უძირო ქვევრი, რომელსაც შეიძლება ფულს ვასხავდეთ და საბოლოო ჯამში ოგი არაფერი გვიბრუნდებოდეს, იქით არაფერი ამოდიოდეს, ეს ხვალდაზე ალბათ აფეთქდება, როგორც ბიზნესი. და თუ როგორც ბიზნესი აღარ იქნება, ამას სახელმწიფო დიდხანს ვერ შეინახავს და მაშინ უკვე იმხელა ნახტომები იქნება გასაკეთებელი და იმხელა საინვესტიციო თანხა იქნება ჩასადები, რომ ეს ტარიფის და უკვე ძალიან მნიშვნელოვანი და საგრძნობი იქნება. ამიტომ ეხლა ჯობია ვიფიქროთ აი ამის პრივატიზებაზე, კერძო ინვესტორების შემოყვანაზე და ინტერესებაზე, იმისთვის რომ ხვალდაზე უარესი არ დაგვემართოს. სახელმწიფო რესურსები შეზღუდულია და ინვესტორების დივერსიფიცირება სწორი არჩევანია. თუ სახელმწიფო ელექტროსისტემა დამატებით თანხებს საფონდო ბირჟის მეშვეობით, ობლიგაციების გამოშვებით მოიზიდავს, ეს შეამცირებს სახელმწიფო ბიუჯეტზე დაწოლას. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ დაფინანსების პირობები ძალიან ფრთხილად იყოს შერჩეული, რადგან თითოეული ლარი, რომელიც ბონდების მეშვეობით იქნება მოზიდული, აისახება ტარიფშიც.
კაპიტალის ბაზარზე სახელმწიფო ელექტროსისტემის ჩართვა არის ნაწილი სახელმწიფოს მიერ დაანონსებული რეფორმისა, რომელსაც ჰქვია სახელმწიფო საწარმოების რეფორმა და რომლის შესახებაც გასულ კვირას გადაცემა ფობს კვირაში ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა ისაუბრა. მისი განცხადებით სახელმწიფო გეგმავს, რომ სახელმწიფო კომპანიებმა გამოუშვან ფასიანი ქაღალდები და აქტიურად ჩაერთონ კაპიტალის ბაზრის განვითარებაში, რისი პოტენციალიც რამდენიმე სახელმწიფო კომპანიას აქვს. მე გეტყვით იმას, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემა, რომელიც რამდენიმე წელია რეაბილიტაციის პროცესში არის, გასული წელი 2019 წელი სახელმწიფო ელექტროსისტემამ დაასრულა 30 მილიონიანი მოგებით. უფრო დეტალურად რას ითვალისწინებს სახელმწიფო ელექტროსისტემის მიერ გამოცხადებული ინტერესა გამოხატვა, რას ნიშნავს ეს ბაზრისთვის, ამის შესახებ უფრო მეტ დეტალს ჩვენ საღამოს გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა, სალომე მეცვარიშვილს. ასრულებთ ამით საქმის კურსს წინგელი დღისამდე, რამეც ასე. ნახვამდის.